მთავრობის გადაწყვეტილებაზე, თვითმმართველობის გაუქმებაზე მომხრე ვიყავი. ანუ თვითმმართველობის გაუქმებაზე კი არა, ორი მუნიციპალიტეტი რო გაერთიანებულიყო, ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი და ზუგდიდის მუნიციპალიტეტი ერთ მუნიციპალიტეტად ქცეულიყო, ამისი მომხრე ვიყავი რა თქმა უნდა. იმიტომ რომ თავის დროზე, როცა 2014 წელს ეს რეფორმა ვიტარდებოდა, მე ვიყავი ერთ-ერთი კიდე იმ ადამიანთა შორის, ვინც იყო წინააღმდეგი ამ მუნიციპალიტეტის გაყოფისა. 2014 წლიდან მოყოლებული, რაც თვითმმართველობა შემოიღეს, გაიზარდა ადგილობრივი ბიუჯეტი თუ შემცირდა? ადგილობრივი ბიუჯეტი ორი მუნიციპალიტეტის არსებობის შემთხვევაში გაიზარდა. მაგრამ ცალცალკე ბიუჯეტი ქონდა ქალაქს და მუნიციპალიტეტს, ზუგდიდის მუნიციპალიტეტს, ვიდრე მანამდე არსებული ერთ ბიუჯეტს. მაგრამ 2014 წლის შემდეგ დინამიკა ბიუჯეტის გაზრდისა მთლიანად არ ამარტო ამ მუნიციპალიტეტში, არამედ ყველა ბიუჯეტში, საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში გაიზარდა. საკუთარი შემოსავალი თუ გაიზარდა და რის ხარზე გაიზარდა თუ გეტყვით, საიდან იყო ეს შემოსავალი ძირითადად? არაფინანსური აქტივებისგან და ამ ქონების გადასახადის. რა თქმა უნდა, გაერთიანების შემდეგ უფრო მეტად გაიზრდება, იმიტომ რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში თქვენ იცით, რომ ანაკლის პორტი შენდება და იქიდან შემოვა საკუთარი შემოსავლები. ცენტრალური ხელისუფლების არგუმენტია, რომ არ გაამართლა თვითმმართველობა, ანუ იყო მხოლოდ ზედმეტი ხარჯი და ბიუჯეტის შემოსავალი, არ გაზრდილა. ეთანხმები თუ არა და როგორ ფიქრობთ, რატომ არ გაამართლა? იცით, ზუგდიდის მუნიციპალიტეტი მთლიანობაში მაინც აღიქვება ერთ მუნიციპალიტეტად. ამიტომ გაორებული სამსახურების შექმნამ გამოიწვია ზედმეტი ხარჯები. ხარჯები აქ არა მარტო სახელფასო ასიგნების ნაწილში არის, არამედ ასიგნების ნაწილში არა, თქმა უნდა, მაგრამ არის ისეთი ხარჯები, რომელსაც ქვია მიმლინებების ხარჯები, საწავზე ხარჯები, წარმოადგენლობითი ხარჯები. ანუ მუნიციპალიტეტს, ორივე მუნიციპალიტეტს დააწვა ზედმეტი ხარჯები და ამიტომ ის გაერთიანების შემთხვევაში ეს ხარჯები თავისთავად დარჩება, მაგრამ სხვა მიმართულებით იქნება გამოყენებული. თვითმმართველობის მოწინააღმდეგეებს არგუმენტად მოყავთ დუბლირებული სამსახურები თემსა და ქალაქში, კონკრეტულად რომელი სამსახურები იყო ასეთი და თქვენი დათვლით რა იზარალა ბიუჯეტი? დათვლით სიმართლეს გითხრათ, მე პერსონალურად არ დამითვლია, მაგრამ არის რამდენიმე ათასი ბიუჯეტი ზარალი რა არიცით. აი შეიძლებოდა სხვა მიმართულებით მიმართულიყო ის თანხა, რომელიც დუბლირებულ სამსახურებს ჰქონდა. დაუშვათ ესეთი სამსახურები: სასაფლაოების მართვის ცენტრი, აიპი ბიბლიოთეკა, ანუ ბიბლიოთეკების ცენტრი რო არის, ბაღების ცენტრი რო არის. აი სამსახურები, რომლებიც შეეძლო ერთ სამსახურ ამ რეზერვ ერთ სამსახურს გაეწია, სამსახურეობა შეიძლებოდა და ამიტომ ორი სამსახური რო შეიქმნა, რა თქმა უნდა, ბიუჯეტმა ამით იზარალა. და მეორე შემთხვევა, აი ჩვენ ვიცით ერთი მაგალითი, ქალაქ ზუგდიდსა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტზე ერთი სამსახური, რომელსაც ზუგდიდი დასუფთავება ქვია, რომელიც ორივე მუნიციპალიტეტს ემსახურებოდა და ეს ის სამსახურია, რომელიც მთელ საქართველოში თვალსაჩინო სამსახურია და რომელიც გაამართლა. არ იყო დაყოფილი, მაგრამ ის ზუგდიდი დასუფთავება მუნიციპალიტეტსა და მერიას კეთილსინდისი არა და სერვისების მხრივ კარგად ემსახურებოდა. და რატომ არ წახვედით მაშინ იმ გზით და რატომ არ გააკეთეთ მაშინ დუბლირებული სამსახურების გაერთიანება? არა, თავის დროზე როცა რეფორმა გატარდა 2014 წელს, ჩვენ მივიჩნიეთ, რომ ყველა თავისუფლად დამოუკიდებელი მუნიციპალიტეტები და ქალაქის მერია და მერია დამოუკიდებელი მუნიციპალიტეტი იყო, შესაბამისად ჩვენ მივიჩნიეთ ისე, რომ ყველას ჰქონდა დამოუკიდებელი სამსახურები. ამიტომ მივიჩნიეთ. მაგრამ პრაქტიკამ გვაჩვენა, რომ შეიძლებოდა ამ ერთ სამსახურს გაეწია ორივესთვის მომსახურება. და იქნებ აი ეს დაგვიანებით, რომ ნახეთ ამის ბრალიც იქნება ეს ის, რომ დღეს უკმაყოფილოა ეს მთავრობა თვითმმართველობის საკუთარი რეფორმებით? არა, მთავრობა არ არის საკუთარი რეფორმებით.
თავის ძროზე მე თუ მკითხავ, ჩემი სუბიექტური აზრია, ადმინისტრაციული ცენტრების ერთეულები არ უნდა ყოფილიყო დაყოფილი ორ თვითმართველ ერთეულებად. იგი მარტო ზუგდიდზე არ არის საუბარი, აქ საუბარია ოზურგეთზე, ამროლაურზე, ახალციხეზე. აი დაუშვათ ზუგდიდი კი ბატონო ამორჩეულთა რაოდენობით ყველა მიმაძე აღებულზე ყველაზე დიდია, მაგრამ არის ამროლაური, რომელიც რაჭის ადმინისტრაციული ერთეულის, ანუ სამხარეო ადმინისტრაციის ერთეულის არის ცენტრი. და წარმოვიდგინეთ, მისი ამომრჩეველი შეადგენს 2000 ადამიანს. თვითმართველობა არ ნიშნავს ბატონმერავ იმას, რომ რაც უფრო მეტად დაქუცმაცებული და დანაწევრებული იქნება მუნიციპალიტეტი. მე მგონი უფრო მეტი უფლებამოსილება მოსილებაა თვითმართველობა. თვითმართველობა რაც უფრო მეტი უფლებამოსილება იქნება ადგილობრივ ხელისუფლებას, ეს არის თვითმართველობა თავის დროზე, როცა მთავრობა ამ წინადადებაზე მუშაობდა, კარგად აღნიშნეს და კარგად განმარტეს, რომ ფრაგმენტაცია რასაც ქვია, ხო? არ არის დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაცია არის, რაც უფრო მეტი უფლებები ექნება ადგილობრივ გამგებელს, ანუ არჩეულ მერს მომავალში, არჩეულ საკრებულოს. და თქვენ იცით, რომ ადგილ მომავალი რეფორმით, რომელიც ახლა განხორციელდება, უფრო მეტი უფლებამოსილება ექნება საკრებულოს. აი ზრდება უფლებამოსილება და ეს წარმომადგენლობით ორგანოს და აი ეს არის თვითმართველობა. ანუ მეტი სიახოვე მოსახლეობასთან, მეტი სიახოვე ამომრჩეველთან, ეს ის არის ფაქტიურად თვითმართველობა. ანუ ადგილზე უნდა გადაწყდეს ადგილობრივი მნიშვნელობის საკითხი. მე ისე მგონია, რომ ეს არის უფრო მეტი თვითმართველობა და დეცენტრალიზაცია, ვიდრე დავანაწილოთ, დაუშვათ მუნიციპალიტეტი რამდენიმე ერთეულებად. უფრო მეტსაც გეტყვით, 2014 წელს, როცა ამ რეფორმაზე საუბარი იყო, ჩამო სამთავრობო კომისია რო დადიოდა მოსახლეობასთან, თუ ქონდა შეხვედრა ჩვენ და რამდენიმე ჯგუფი ადამიანებისა, მაშინ საგრებულოს წევრი არ ვიყავი, კატეგორიული წინააღმდეგი ვიყავი იმისა, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტი დაყოფილიყო. უფრო მეტსაც გეტყვით, დავამატებ იმას, რომ თავის დროზე 2014 წელს ზუგდიდის ორად დაყოფა კი არა, რამდენიმე ერთეულებად უნდოდათ ზუგდიდის დაყოფა, რომლის წინააღმდეგი მაშინაც მე და მარტო მე კი არა, ჩვენი მეგობრები ვიყავით წინააღმდეგი. მაგრამ დღეს როცა დადგა სიტუაცია გაერთიანებისა, ჩვენ საკრებულომ და როგორც მე საკრებულოს თავმჯდომარემ მარემ ხარი დაუჭირე ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გაერთიანებას, მერიისა და ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გაერთიანებას. როდესაც მუნიციპალიტეტის დაშლის საკითხი განიხილებოდა და ქალაქის სტატუსის საკითხი განიხილებოდა, მაშინ ფაქტიურად ხელისუფლების თვითმმართველობის მაშინდელი წარმომადგენლები დადიოდნენ კარდაკარ და აგროვებდნენ ხელმოწერებს ამ რეფორმის მხარდასაჭერად. კი ბატონო. ხდებოდნენ ადამიანებს და მართლა ადამიანების საკმაოდ დიდ რაოდენობას შექმნენ, იყო ძალიან ისეთი აქტიური ჩართულობა. და როგორ ფიქრობთ, აი დღეს, როდესაც მაშინდელი გადაწყვეტილების საწინააღმდეგო გადაწყვეტილება მიიღება, რატომ არის ასეთი სუსტი ჩართულობა და რატომ არ აქტიურობს ხელისუფლება ადგილობრივ დონეზე, თვითმმართველობა რატომ არ აქტიურობს, რატომ არ ატარებს აქტიურ შეხვედრებს და კონსულტაციებს მოსახლეობასთან? აი რას გეტყვით, იცით, ჩვენ თემში მართლა ქონდა, ჩვენ სოფლის კრებები იმართებოდა თითოეულ ადმინისტრაციულ ერთეულში, როცა სოფლის კრებები ტარდებოდა და იქ თემებზე იყო საუბარი, რასაც ქვია ადმინისტრაციულ ერთეულში რა პრიორიტეტები უნდა დასახულიყო და რა ისა პროექტები უნდა განხორციელებულიყო. პარალელურად ჩვენ ვეკითხებოდით ადამიანებს, ისინი მომხრენი იყვნენ თუ არა გაერთიანების. მერწმუნეთ, მე ვისაც შევხვდი, მე არ ვამბობ ძალიან მოსახლეობის, ვისთანაც შეხვედრა ქონდა იმ ადამიანების 80%-ს. რომელ თემში შეხვდით უკაცრავად? თქვენ პირადად რომელ თემში იყავით? მე ვთქვი, ყველა თემში ვიყავ, ფაქტიურად ყველა თემში ვიყავით რა. ჩვენ და იმ მოსახლეობის უმრავლესობა აფიქსირებდა და მომხრე იყო გაერთიანების. და რატომ იცით? აი იმიტომ, რომ უბრალოდ ერთი რაღაცის გამო მათ არ შირდებოდა ამდენი ჩინოვნიკი. მათ არ ჭირდებოდა ზედმეტი ხარჯები ბიუჯეტის ხარჯზე ამდენი დასაქმებული ადამიანი. მას შე უფრო მეტად მას შირდებოდა, რომ აი ეს ხარჯები გამომთავისუფლებული იყო ბიუჯეტიდან და მიმართული იყო ინფრასტრუქტურულ პროექტებს, სოციალურ და ჯანდაცვის პროექტებს. ამ დროს მე პირადად ჩავატარე გამოკითხვა, სადღაც 3-4 დღე თითქმის ადმინისტრაციულში დავდიოდი, სოფელს ვიყავი გასული და იქაც გავაკეთე გამოკითხვა.
და დაახლოებით 99% გამოვითვლით 80 ყოველ შემთხვევაში 90-ზე მეტი იყო წინააღმდეგი. ისინი სულ სხვა რაღაცა, ისინი იყვნენ წინააღმდეგი ერთი რაღაცის. მათ ეშინოდათ, რომ ქალაქს ზუგდიც არ ექნებოდა სტატუსი. აი ეს იყო მთავარი, იგივე სოფელშიაც. ვისაც ვხვდებოდი, რომ ისინი ამბობდნენ, რომ ქალაქს არ ექნებოდა ქალაქის სტატუსი და არა და თქვენ კარგად იცით, თვითმმართველობაში გეტყვით, თვითმმართველობაში კაპიო წერია, სამი ტიპის დასახლება გვაქვს: ქალაქი, დაბა და სოფელი. ანუ მოსახლეობა არ იყო ინდონეზიაში ინფორმირებული. ყველა ამბობდა, რომ თვითმმართველობა, ანუ ქალაქს არ ექნებოდა თვითმმართველობის სტატუსი. ამაზე იყო მოსახლეობა წინააღმდეგ, მაგრამ როცა ინფორმაცია კარგად იქნა მიტანილი, ყველამ კარგად გაიგო. იქ არ იყო საუბარი გაერთიანება. ბატონ მერა გაერთიანება არ მომხდარიყო. ყველანი მომხრე იყო გაერთიანების, მაგრამ ზუგდიც უნდა ქოლოგოდა ქალაქის სტატუსი და ზუგდიც აა ქალაქის სტატუსი. მე ვიკითხვა, იქ ზუსტად გაერთიანებაზე იყო საუბარი და აბსოლუტური უმრავლესობა ამბობდა, რომ უნდა იყავდეს ქალაქს ცალკე მერი და სოფელს ცალკე გამგებელი. ანუ აბსოლუტური უმრავლესობა იყო. ანუ მე ვისაც ჩემ შემთხვევაში ასე იყო, გამოგიყვა როგორც გამოგიყვეთ ხე ასე ხო. ჩემთან ჩემ შემთხვევაში ჩვენ სხვა მონაცემები გაქვს, მაგრამ NDI-ც იგივეს ამბობს თავის კვლევებში. ყველა თავისი კვლევა აქვს და ყველა ვინც იკვლევს თავის კვლევას დებს მე რასაც გეუბნები და დადეს ეს კვლევა და თქვენი კვლევა დადეთ. ჩვენი კვლევა ის არის, რომ ჩვენ ხვდებოდით ადამიანებს უშუალოდ და არა კვლევით. აი კვლევაზეც თუ უწოდებთ ამას კვლევას, შეხვედრის დროს იყო ამაზე საუბარი და მერწმუნეთ, რომ უმრავლესობა ახტაცები და შეხარულებდა იმას, რომ ოღონდ ერთი რაღაცა, რომ ქალაქის სტატუსი არ გაუქმებულიყო და გაერთიანებაზე არავინ არ მსჯელობდა. გაერთიანებაზე იყო, იქნება არ იყო, გაერთიანება იყოს. ოღონდ ქალაქის სტატუსი. ჩვენ უნდა ვნებოდეთ, რომ ზუგდიც ქალაქის სტატუსი რჩებოდა.